შაღმა ჩავყევი ბამბუკით და ანკესით. ბიჭი ვიყავ ზეპერანგა მოხეთქილი ანგეში და იქ სადაც შრიალი და ბინდიცის წნორებმა დავინახე ქერა ქალი დალალებს ისწორებდა. წელს ზევით კი ვარდისფერი ბუსუსების ფორები, წელს ქვევით კი დავინახე ეცვა მხოლოდ მორევი ბანაობდა და უკეთეს ქვეყნად რას მინახავდი. წყალს მიჰქონდა ტანის ლანდი როგორც ნისლის ღაღადი, თვრებოდა და ნებიურობდა ჩქერდა ჩქარი ჯირითით ბროლის კერძზე დადებული ორადორი ქვირითით დამინახა შეიცხადა, მერე მორევს დანებდა და მორევი ბორიალით აყურყმლავენ. გოგო თი თქვი, გოგო თარ თქვი, გოგო საიადნო კინაღამ დამეყო სახელებს. წლებში ჩამავალი მზის შუქივით მიმქრალმა მკლავთა თეთრი შხაპაშხუპი ახლო არ მიმიკარა და იქ სადაც ლოდი იწვა წყალი იდგა, მომღვრიე ჩავყვინთე და წერზე ხელი ბადესავით მოუხვიე, იკივლა და იყიჟინა ჰოი ქალის ბავშვობა, ოღონდ ხელი არ მეხლოს, ყაბულს იყოს დახრჩომა გული, თუმცა გული არის გული მაინც მკერდშია. ახლა მხოლოდ ერთი მსურდა გოგო გადამერჩინათ და ის გოგო გაწუწული კაპარჩხანა ქოთქოთა ნაპირისკენ გულწასული კალმახივით მომქონდა. გოგო თი თქვი, გოგო თარ თქვი, გოგო საიადონე კინაღამ არ დამეღობა ხელებს შუა ბატ.